ASPCUS a pris analizis da criticului sa controlul certilebis da energui sistemis polu etapis da energo șesat zlore cocita hudic li spiruel i misam de gadawa de sistemis da energui cin gamucitarom finansuri de infrastructurului probleme bis gamom obiecte vis umete soba gerise vara am zata ahal standarte de gada sustistui sa ASPIS sistemis polu etapis șeheba absolutat cu ela tipis business operator susa cerum lisa agentos u proces spiruali muad gleu asid Vasiladze zac miscustan gan martaustrom Cerșa agentos să regulăție scădăva de băsă n-a cășirevit gădat scotele ba armii uchiă, tom să arda sporepstrom asetii proiecti să agentos și arțelos. Well, as a meti sirtule, sa zogadoebrevi koebis obiektev shi khvdeba, tumsa ikats rogorc ukve githarit moțesrigebuli aris situatsia zalian bevr obiektshi, tumsa nelnela darchenil obiektebtan ertat partnerul regimshi mushaobt chven sursaits eronuli saagento. Ra che echeba samomavlo gegmebs rogorc mimdinare sakitqi chven aseti tipis gadaqvetilebebs khololtvis biznes sektortan komunikatsiit matan ertav jgelobit gvebulobt khome. Da, samomavlo proiecti rom shesazlebeli qopiliqo darchenili sektoristvis haspis gadavadeba es aris kholod proiecti ase vtkvat romelis ganxirvis stadiashia ganda ganixileba autsileblat biznes sektortan da chartul sva dainteresebul mkhareebtan ertat. Როგორ მუშაობს სისტემა იმ ობიექტებში, სადაც ასპის სტანდარტის დანერგო 2021 წლიდან დაიწყო, რას მოგვიტანს რეფორმის კიდევ ერთხელ გადავადება, რა არის და არის ყველა საჭირო არსებულ მოთხოვნებში ცვლილება. რესტორატორთა ასოციაციის თავმჯდომარე შოთა ბურჯანაძე, საქმის კურსის თავმჯდომარე შოთა, მოგესალმები. პირველ რიგში დღევანდელ რეალობაზე ვისაუბროთ, როგორ მუშაობს ეს სისტემა იქ, სადაც დანერგილია და რესტორნების დიდი ნაწილისთვის თუ არა ყველასთვის უკვე ეს სისტემა ჩართულია. Dia, cine ar trebui să-l dăm? Anu, realul a ce nu art situația și s-a dat paralel rogava ulot. Șenebelubat piliș, magalitat. Cauturim șenebelubat, s-a dat ragat, i se așenda, i se gaketa, romesat, s-ar conda regulația. Sustate se ikna restornebi, gahsnili, cafe barebi, s-a dat ari cu aranari standardizația, surili, cum holot saciro, i cu saciro șenobada, șemdec tuiton operatorii, cu aia, tu rogor muat, obda, samzareul ăsta, asta șemdec, asta șemdec. Aranari standardizația are. Rode s-a cehla, auțilebluba, gahta, da, ne vetanhmebi, am auțilebluba, srom, raga standardizația, unda i cos, concurețul care mă spisat, mișnolovani, da, umnișnolovani se are, meorem harger, iruelim harger, atcom, da, momhmareblis, uplebebis, dați și დღეს უკვე ოპერატორი რა თქმა უნდა პრობლემებს შეეჯახა. Ეს არის ინფრასტრუქტურული პრობლემები ძირითადად და პრობლემები, რომელიც გარკვეულწილად ჩვენს სისტემას, ქართულ რეალობას ვერ ეთანხმება. Ანუ უვნებლობის ნაწილზე არ ვსაუბრობთ, აქ ვსაუბრობთ უფრო დეტალებზე, რომელიც არის ინფრასტრუქტურული და ჰასპის სტანდარტებში არ არის ხოლმე უვნებლობა, აქ არის მაგალითად რამდენი მეტრი თუნდაც იყოს დაშორებული გასახდელიან საპირფარეშოს სამზარეულო და ასე. დიახ, სწორად აღნიშნეთ. ნამდვილად, ანუ ის რაც ჩვენთვის უნიშნელოვანესი არის, აქამდე უნდა ყოფილიყო გაკეთებული, რომ ადამიანის უფლებები დაცულიყოს და ის რეალურად კეთილსინდისიერებაზე კი არ უნდა იყოს დამოკიდებული, ასე ვთქვათ, მომხმარებელი მეპატრონის, არამედ რაღაც სტანდარტიზაცია უნდა იყოს. ეს გავიარეთ, ეს თემა მნიშვნელოვანია და აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, როგორც მოვისმინეთ ახლა, რომ ჩვენ ყოველთვის ვმუშაობთ სუსათის უნებლობასთან და შესაბამისად ის პრობლემები, რა პრობლემებიც ამა თუ იმ ობიექტს აქვს და რეალურად ეს არის გადაჭადი გონივრული ვადა ეცემა ყოველთვის ობიექტს, რომ ეს პრობლემა გამოასწოროს. Იქ, სადაც უბრალოდ ინფრასტრუქტურა გამოუსწორებელი არის, შესაბამისად ეს ვერაზოს ვერ გამოსწორდება, ან უნდა დაიხუროს ასეთი ობიექტი, თუ სტანდარტებს ესე მიყვებით, ან უნდა შეიცვალოს ეს სტანდარტები და მაგალითისთვის მინდა გითხრათ, შეგვიძლია ამის შეცვლა, ანუ შეგვიძლია მოვირგოთ ეს მათ შორის ნაკისრევალდებულება, ვთქვათ, ევროკავშირის ასირებში. ნახეთ, როგორ არის ეს აპრობირებული თემა არის, მაგალითად იტალიისთვის, იქ თქვენ ხშირად იტალიაში როდესაც ხართ, ხშირად ნახავთ პატარა რესტორნებს, სადაც თვითონ ფლობელი არის მიმტანიც, დირექტორი, ზარეულის და ასე შემდეგ და აი იქ ყოველთვის ისეთივე მაგალითია როგორც საქართველოში და პატარა რესტორნების, რომელიც 20-25 ადამიანს იღებს პირობითად ერთდროულად და 200 კაც, 500 კაც რო იღებს, იქ სხვადასხვა სტანდარტიზაცია უნდა იყოს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იმ მომხმარებლის მომსახურება არის სხვა რეალობა, მომსახურება, რომელიც მხოლოდ ამხოლოდ 20-25 ადამიანს ემსახურება, სხვა რეალობა არის. დღეს ასე არ არის, ხო? ანუ ერთი სტანდარტია ყველა. დღეს ერთი სტანდარტია, ზუსტად ამაზე ვსაუბრობთ ჩვენ სურსათის უნებლობასთან, რომ ამ კუთხით მიდგომა იყოს ისეთი, რომ არსებულ რეალობას ეს ყველაფერი შეესაბამებოდეს. ეს რა თქმა უნდა არ უნდა იყოს
sanitarul da, sesiunea de darul da, ac vera vita şem tuşe, şeu sabam o va veri cine bătăt fals vera vom vedea cu ceas. Tavare iar istorom mumxmare bezoriente rebuli, xos amatumi restoranis mușaubă. Sustat am imartule bit mivdivarta, este hanam şunul va namdula taxag nişna viare. Sustatu şunul va, şe sabam istat dreştu haspi ragat periodistuies. Certot arsebuda dres amis arsebuba da misi shekhna mnishnolovania. Rat shekheba gadavadebis natsils 2025 წლის 1 ივნისამდე, randomime biznes asotsiatsia, matchoris klavitie organizatsieebi amboben dom realurad es khel sheushlis ganvitarebis protsess da nu gadavadeba ar aris gamosavali. Shesabamisat nu sustats en utsagetos tavis argumentebi aks aks rom peuri biznesi amas ver moergeba da shesabamisat საჭიროა გადავადება თქვენი პოზიცია ამასთან დაკავშირებით. ჩვენთან უკვე ეს პროცესი მოქმედებს 2 წელი არის, შესული არის ჰასპის ვალდებულება, არსებობს გარკვეული სხვა ბიზნეს ოპერატორები და სფეროები, რომლებიც ვალდებულები არიან 2023 წლის კონდეს. შესაბამისად, თუ კანონი მიღებული არის, კანონს უკუცევი ძალიან ექნება და ვერ დაბრუნდება უკან და ვერ გაუქმდება, ხო? სურსათის უნებლობა ამ შემთხვევაში ბიზნესთან თანამშრომლობით ახერხებს არა გადავადებას, არამედ მიმართულების მიცემას, უბრალოდ რომ ის ხარვეზები რაც არსებობს, გამოასწოროს ბიზნესს. ასეთი შემთხვევა ჩვენ სფეროში იყო, მიდიოდა თქვათ შემოწმება სურსათის უნებლობის წარმომადგენლობა, შესაბამისად იღებდა გადაწყვეტილებებს გამოსწორების ვადის, გონებრივი ვადის მიცემას. იმ შემთხვევაში თუ ოპერატორი შეძლებდა მის გამოსწორებას და ანუ რეაგირებას აკეთებდა მარტივად, რომ თქვათ, ამ შემთხვევაში სურსათის უნებლობა ამ დათმობაზე მიდიოდა და არ აჯარიმებდა ან არ ხურავდა ობიექტს. მაგრამ თუ ეს რეაგირება არ ხდებოდა, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა რეაქცია იყო ამ კანონით განსაზღვრული. კიდევ არის ორი თემა ამ საკითხთან მიმართებით. ერთი ეხება კონკურენციას, მეორე ეხება ინვესტიციებს. კონკურენციის ნაწილში რეალურად ზღუდავს თუ არა კეთილსინდისიერი მოთამაშეებისთვის კონკურენტულ გარემოს, ანუ მათთვის ზიანია დარტყმა, თუნდაც ეს გადავადება, თუნდაც ის რომ ზოგიერთი ასრულებს, ზოგიერთი შეიძლება არასრულებს ეს. ხო, ძალიან კარგი კითხვა არის და შესაბამისად მე ესე უყურე ეს ჩემი პირადი მოსაზრება არის, რომ დღეს საქართველოში ხშირ შემთხვევაში ადამიანებს გონიათ, რომ ყველაფერი იციან და როგორ უნდა აკეთონ თუნდაც ბიზნესი რა სტანდარტებით. არემორჩილებიან ხშირ შემთხვევაში იმ მითითებს, რა მითითებს, თუნდაც ევროკავშირის გვაძლევს, რომ რა არის ადამიანის უფლებებისთვის მნიშვნელოვანი. ჩვენ თუ მხოლოდ და მხოლოდ ერთი მხარიდან დავინახავთ, ბიზნესიდან დავინახავთ ამ ვითარებას, რა თქმა უნდა, არაფერი არ უნდა გავაკეთოთ, ვაშლი იყიდე, გაყიდე და ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ბიზნესი. მაგრამ ის ვაშლი რომ უნდა გასუფთავდეს, უნდა იქნას შენახული წესიერად, მიწოდებული უნდა იყოს ნორმალურად, ეს აუცილებლად უნდა იყოს გათვალისწინებული და შესაბამისად, როდესაც ამ სტანდარტიზაციაში მოვა ყველაფერი, რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანია და კონკურენციის სიტუაციაში, ხო, ეს ვერ იქნება დაუსრულებლად, რომ გადავადდეს ან გარკვეულწილად დაუსრულებლად იყოს შესაძლებლობა, რომ გამოსწორება. ამას ჭირდება თავისი გონივრული ვადა არის, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, სწავლის პერიოდში ვარ ნებისმიერ სფეროში, ჩვენ საქართველოში ნებისმიერ სფერო დღეს უნდა ისწავლოს ბევრო, მიაღწიოს იმ სტანდარტებს, რა სტანდარტებიც მნიშვნელოვნად გაზრდის შემდეგ მის შემოსავალს. ამაზე არის დღეს, რომ შენ სტანდარტიზებული ხარ და კარგათაა ეს ყველაფერი გააკეთებული, შენი შემოსავალი ზრდება. ინვესტიცია იმიტომ უნდა გააკეთო, რომ შემოსავალი გაიზარდოს, იმიტომ რომ ადგილობრივი მომხმარებლის გარდა, რომელსაც დღეს უფრო მეტი მოთხოვნა აქვს, ვიდრე 10 წლის წინ იყო, ასევე ტურისტი, რომელიც ჩამოდის, იმას რა თქმა უნდა მოთხოვნა და შესაბამისად შენთან მოვა და არა იმასთან, სადაც ვერ ფლობს თავს დაუცველად. ამიტომაც ეს აუცილებელი და კონკურენციის კუთხით მნიშვნელოვანი არის გარკვეული ვადის დასტურება. რაც შეეხება ინვესტიციებს, რომელიც ამ შემთხვევაში ბიზნესმა უნდა გააკეთოს, თუ ჩვენ აქამდე სურსათ ეროვნული სააგენტოს მოთხოვნების შესაბამისად მუშაობდით, ძალიან ბევრი წესია უნებლობასთან მიმართებითაც მათ შორის, რა გვჭირდება ასე ვთქვათ, რომ აი ჰასპის სტანდარტამდე მივიდეთ, ანუ რა სახის ინვესტიცია საჭირო და აი რას ამატებს ეს ჰასპის სტანდარტი? იცით რა, კონკრეტულად ჩვენ სფეროში ის რაც უნდა გაკეთებულიყო აქამდე, სანამ საერთოდ ჰასპზე იქნებოდა საუბარი, დამატებით ინვესტიციას არ საჭიროებს, ეს უნდა ქონოდეს. ამ შემთხვევაში უნებლობის უნებლობას გულისხმობ. აქ არის მხოლოდ და მხოლოდ დასამატებელი გარკვეულ წილად შრომის პროცესი, ადამიანის რესურსი, რომელმაც ის ყველაფერი რაც ზეპირად სრულდებოდა გარკვეულ წილად დოკუმენტალურად უნდა იქნას შევსებული და გაკეთებული. აქედან გამომდინარე ეს გარკვეულ წილად საჭიროებს ადამიანურ რესურსს, რომელსაც ან ხელფასი უნდა მოემატოს, ან გარკვეულ წილად რაღაც
რაც ახალი ადამიანი უნდა იქნას მოძებნილი ამისთვის კონკრეტულ შემთხვევაში როგორ რა ხელა არის რესტორანი და რამდენ სტუმარს ღებულობ და მოძებნილი საკმაოდ რთული ადამიანების მეორე ნაწილი არის რომელიც ინფრასტრუქტურულ კუთხეს მიმართულება ჭირდება და აქ ნამდვილად არის ინვესტიცია საჭირო და აქ ნამდვილად არის გასაღები ის თანხა რომელიც უნიშნულოვანესა ჰასპიდან გამომდინარ მათ დროთა დრო ზოგიერთ ობიექტის ეს შესაძლებელია ზოგიერთ ობიექტი უბრალოდ შეუძლებელია და აი ზუსტად ეგ ნაწილი კრიტიკულად მნიშვნელოვანია ალბათ ის რომ ეს სტანდარტები იყოს მორგებული ბაზარზე იმიტომ რეალურად არიან თქვათ ინფრასტრუქტურად არაშესაბამისი რესტორნები ან კვების ობიექტები რომელმაც საკუთარი ადგილი უკვე დაიმკვიდრეს ამ ინდუსტრიაში და მათ რომ არ მოუწიოთ დახურვა და თქვათ აწყობილი ბიზნესის თავიდან გადაწყობა სხვა ადგილზე ალბათ ეგ არის კრიტიკული საკითხი რომ რაღაცნაირად მოიქცეს. დიახ, კრიტიკული საკითხია, მაგრამ ამას ჭირდება დღესდღეობით რეალობის მორგება და რას იგულისხმება მასში. რესტორანი რომელიც დღეს ღებულობს 200-300 სტუმარს ერთდროულად და ღებულობს მეორე რესტორანი, პატარა რესტორანი 20-30 ადამიანს, აქ ვერ იქნება ერთი და იგივე. აი ეს უბრალოდ აქ უნდა იყოს და ამაზე მსჯელობ, უბრალოდ ამაზე მუშაობ სურსათის უნებლობასთან კორპორატიულ რეალობაში რომ ჩვენ უბრალოდ მოვარგოთ რომ დაცული იქნას როგორც მომხმარებლის ასევე ბიზნეს ოპერატორის უფლებები და ვალდებულებები. და ბოლოს შეკითხვა სიახლეა 5 ოქტომბერს არის თუ ასე ჩანიშნული ფესტივალი მესამე ბატონო და ამაზე რომ მოგვითხათ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია მაყურებელი ციკლი. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენს ქვეყანაში ჩვენ სტუმარ მასმედიის სფეროში რომ განვითარდეს ჩვენი სფერო პროფესიონალური თვალსაზრისით ადამიანები რომლებიც ამ სფეროში დასაქმებულები არიან და დღეს კრიტიკულად მნიშვნელოვანი არის და პრობლემატური არის დასაქმების პროცესი. ჭირდება ძალიან ბევრი პროფესიონალი მუშახელი და რესტორატორთა ასოციაცია 5 ოქტომბერს წერეთლის გამზირზე გამოფენაზე მესამე პავილიონში ატარებს ფესტივალს, ვაკანსების ფესტივალს, სადაც წარმოდგენილი იქნება ასოციაციის რესტორნები, რომლებსაც ექნება თავისი ვაკანსები, ყველა შეუძლია მობრძანდეს, ვისაც სამუშაო ჭირდება, პირდაპირ იქნება ხელფასი დასახელებული პოზიცია და უშუალოდ პირდაპირ B2B ურთიერთობით იქნება განხილული ესა თუ ის ვაკანსია. 5 ოქტომბერს წერეთელზე დღის განმავლობაში დღის განმავლობაში დიახ მადლობა შოთა ბურჯანაძე ეს რესტორანთა ასოციაციის თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი